თანამედროვე ტექნოლოგიების სამყაროში ციფრული სერვისების მიწოდების აუცილებლობა სულ უფრო თვალსაჩინოა. შესაბამისად, ტრადიციული ბიზნეს პროცესების გაციფრულებამ დღეს, როგორც არასდროს, გამორჩეული მნიშვნელობა შეიძინა. იმისთვის, რომ მზარდ კონკურენტულ და მუდმივად ცვალებად ბაზარზე კომპანიამ პოზიციების გამყარება და შენარჩუნება შეძლოს, აუცილებელია ციფრული სამყაროს ახალ ტენდენციებს ფეხი მყისიერად დაუწყოს. სწორედ ამ გამოწვევაზე საპასუხოდ 20 წლის წინ ქართულ ბაზარზე IT კომპანია ITCS-ი გამოჩნდა, რომელმაც თან მოიყოლა ბიზნესისთვის ინოვაციური ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები. 2 წლეულის ისტორიის შესაჯამებლად კომპანიამ სპეციალური ღონისძიება გამართა, რომლის ფარგლებშიც საზოგადოებას განხორციელებული პროექტები და მიღწეული შედეგები რეტროსპექტიულად წარუდგინა. როდესაც კომპანია დაარსდა, ეს იყო 2005 წელი და საკმაოდ რთული ბიზნესი ავირჩიეთ მაგ პერიოდისთვის და ორი თანამშრომლიდან, ასე ვთქვათ, ძლიერ გუნდად ჩამოვყალიბდით. კომპანია არის IT outsource და შესაბამისად გამომდინარე აქედანაც მაღალი სტანდარტები, ასე ვთქვათ, მოგეთხოვება, იმიტომ რომ ტექნოლოგიების საერთოდ სხვა სფეროა, მეტად განვითარებადია, ძალიან სწრაფია, დინამიურია და ჩვენი გუნდიც ყოველთვის მზად არის ახალი გამოწვევებისთვის. წარსულის გადააზრების კვალდაკვალ ITCS-მა პარტნიორებსა და ინდუსტრიის წარმომადგენლებს ახალი ინიციატივაც გააცნო. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში კომპანია ამიერიდან მიუსაფარ ცხოველებზე სრუნვის ვალდებულებას იღებს. ITCS-ი იღებს თავის თავზე ერთი იმის ვალდებულებას, რომ მისი ბრუნვის წლიური 12% სრულად მიემართება ამ ფონდში, რომელიც მიუსაფარი ცხოველების პრობლემას გადაჭრის და გარდა ამისა გვაქვს გაწერილი პროგრამა, რაც უკვე წარვადგინეთ პრეზენტაციაში, როგორ ფიქრობთ ამ პრობლემის მოგვარებას და ასევე აღნიშნეთ ეს როგორი მნიშვნელოვანია, როგორც მიუსაფარი ცხოველებისთვის, ასევე ზოგადად საზოგადოების კეთილდღეობისთვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრეს. ITCS-ის მიერ გამართულმა ღონისძიებამ პანელური დისკუსიაც დაფარა, რომლის ფარგლებშიც სფეროს სპეციალისტებმა აუდიტორიასთან ინტეგრაციით ბიზნესის განვითარებისთვის კრიტიკული მნიშვნელობის კომპონენტებზე, მონაცემთა ანალიტიკასა და ხელოვნურ ინტელექტს ემსჯელეს. მეტიც, დეტალურად შეაფასეს უკუგების ის მაჩვენებელი, რასაც კომპანიები ტექნოლოგიებთან ადაპტირებით იღებენ. ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციის გარეშე ძალიან რთულია კონკურენტუნარიანობის შენარჩუნება. რთული არის მათ შორის პროდუქტივობის და სოფლიოში მიმდინარეობს ტენდენციები, როდესაც ორკაციანი, სამკაციანი კომპანიები აღწევს მილიარდიან ღირებულებას, ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, თუ ბიზნესი არ დაიწყებს აქტიურად მსგავსი ინოვაციების დანერგვას, მათ შორის სტარტაპებთან ურთიერთობას და სტარტაპების მიერ შექმნილი ინოვაციების დანერგვას შეიძლება საფრთხის წინაშე დადგეს, რომ ზოგადად მოხდეს მისი დახურვა ან გაკოტრება. 2 დეკადის განმავლობაში ITCS-ი საიმედო პარტნიორად იქცა როგორც ქართული, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის. კომპანიის ოპერაციები დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით და მის მიღმა აზერბაიჯანსა და კვიპროსშიც ვრცელდება. ბაზრებთან ერთად დივერსიფიცირებულია პორტფელიც, რომელიც IT outsource ინფრასტრუქტურულ გადაწყვეტილებებს, ღრუბლოვან და მონაცემთა მომსახურებებს, კიბერუსაფრთხოების აუდიტსა და მომხმარებელზე ორიენტირებულ ტექნოლოგიებს მოიცავს. თუმცა კომპანიის ამბიციები სტატუს-კვოს არ სჭერდება. მიზანი იმ როლის კიდევ უფრო გაძლიერებაა, რომელსაც საქართველოს ციფრული ეკოსისტემის ფორმირების პროცესში ასრულებენ.